კიდევ ერთხელ ვაგრძელებთ მე-6 საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალის მე-6 დღეს. მე-7 დღეა. აკვერია. მე-7 დღეა ძალიან გრძელი ფესტივალი გამოგვივიდა, მაგრამ მშვენიერი, კარგი და ძალიან საინტერესო პროგრამით. ორელია ლასაკის ნაირი სტუმარი არ ყოლია ჯერ მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ესე იგი გარდა იმისა, რომ მშობლიურ ფრანგულ ენაზე წერს ლექსებს, ის წერს ოქსიტანურ ენაზე. ოქსიტანურ ენაზე ჩვენ ბევრი არ ვიცოდით, სწორედ მისი სტუმრობის შემდეგ გავიგეთ და ძალიან ბევრი საინტერესო თემა არის, რაც მოყვება, თქვათ, იმ мотивაციას და იმ მიზეზს, რის გამოც მან დაიწყო ამ ენაზე წერა და უამრავი თვითონაც მისთვის ძალიან საინტერესო საკითხები აღმოაჩინა და თემები აღმოაჩინა აი ამ ოქსიტანურ ენაზე წერისას. ამიტომ აი ამ ყველაფერზე დაგველაპარაკება და მას გაუწევს მოდერაციას და თარგმანს ჩვენთვის ძალიან საყვარელი მებო ნუცუვიძე. გთხოვთ. ძალიან გთხოვთ ტელეფონები გამორთეთ რა, იმიტომ რომ ძალიან ესეთი რთულია ასეთ რეჟიმში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა წარდგენისთვის. Bonjour Aurélia, bienvenue en Géorgie. Premièrement, je vais en deux mots expliquer en géorgien. საღამოშვიდობის ყველას. ძალიან მიხარია რომ ესწრებით ამ შეხვედრას, რომელიც არაჩვეულებრივ პოეტთან გაიმართება. ძალიან მოკლედ გეტყვით, როგორი ფორმატით ჩატარდება ჩვენი დისკუსია. მე დავუსვავ რაღაც შეკითხვებს და შემდეგ მიპასუხებს, რადგან მე თან უნდა ვთარგმნო და თან დავუსვა შეკითხვები. დავუსვავ ფრანგულად შეკითხვას, შემდეგ თქვენთვის გადავთარგმნი ქართულად და შემდეგ შესაბამისად ორლიას პასუხსაც გადმოგითარგმნით ქართულად. კითხვებს შორის შუალედებში წავიკითხავთ რამდენიმე ლექსს ოქსიტანურ და ფრანგულ ენაზე და მე შესაბამისად ამ ლექსის ბაჩანან ჩაბრაძის არაჩვეულებრივ თარგმანებს წაიკითხავთ და ბოლოს დრო რო დაგვრჩება, ძალიან გაგვიხარდება თუ შეკითხვები გექნებათ და არაჩვეულებრივ პოეტს დავუსვათ შეკითხვებს. ძალიან მოკლედ წაიკითხავთ ინფორმაციას ორელი ლასაკის შესახებ, იმას, რასაც წაიკითხავთ Google-ში და Wikipediაზე, იმიტომ რომ ამის მერე ძალიან მინდა რომ ისეთი საუბარი წავმართოთ, რომელ ინფორმაციასაც დაგუგლით ვერ მოძებნით, იმიტომ რომ მე მიყვარს ესეთი საუბრები, სადაც ვიგებთ უფრო მეტს, ვიდრე შეიძლება ერთი დაკლიკებით მოიძებნოს ინტერნეტში. Je viens de me lire la biographie ორელია ლასაკი არის ორენოვანი პოეტი, წერს ფრანგულად და ოქსიტანურად, რომელიც არის შუა საუკუნეების ტრუბადურების ენა და ამჟამად გაქრობის პირასაა. პოეტი დაინტერესებულია ხელოვნების სხვადასხვა ფორმებს შორის კავშირით და ხშირად თანამშრომლობს ვიზუალურ არტისტებთან, ვიდეო რეჟისორებთან, მოცეკვავეებთან და განსაკუთრებით მუსიკოსებთან. მისი წიგნები 12-ზე მეტ ენაზეა ნათარგმნი, ასრულებდა თავის პოეზიას მუსიკალურ გაფორმებით ევროპაში, ამერიკაში, აფრიკაში, ინდონეზიაში, ინდოეთსა და ჩინეთში. რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მის შემოქმედებაში და აქტივობაში არის, რომ ის გახლავთ ენობრივი მრავალფეროვანების ერთგული და აქტიური დამცველი და ამ მიმართულებით ხშირად მუშაობს კონსულტანტად საფრანგეთის, იტალიის და აფრიკის ფესტივალებზე. რაც შეეხება პოეტურ კრებულებს, ამ მომენტისთვის მას აქვს გამოცემული 3 კრებული, მე-5 სეზონი 2006 წელს, რომ იმღერონ სალამანდრემა 2013 წელს და სახის ძიებაში, ალბათ ესე ითარგმნებოდა ქართულად 2017 წელს. სულ ეს არის, ახლა შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი ორელიასთან. Donc c'est tout, j'ai expliqué en deux mots un peu la biographie d'Aurélia Lassac. Premièrement, bienvenue en Géorgie. C'est ta première fois en Géorgie, mais j'imagine que avant d'arriver en Géorgie, tu avais quelques images de Géorgie, quelques attentes, qu'est-ce qui allait se produire en Géorgie. Et maintenant, pour ces quelques jours que tu as passé en Géorgie, comment est la Géorgie? Quelles sont les émotions? Et est-ce que la Géorgie est différente de ce que tu attendais, des images que tu avais dans la tête, ou c'est la même chose? Donc ça m'intéresse toujours ces émotions que les gens ont pour la première fois. კეთილი იყოს თქვენი ჩამოსვლა საქართველოში, პირველად ხართ ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი, რამდენად გქონდა დრო იმისთვის, რომ კარგად გაგეცნოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი კულტურა, ჩვენი ხალხი. თუმცა საინტერესოა რა იცოდით ჩვენს ქვეყანაში ჩამოსვლამდე, რა მოლოდინები გქონდათ და ამ რამდენიმე დღეში რა გამართლა და რა აღმოჩნდა განსხვავებული. როგორია საქართველო? Alors, étonnamment, grâce à la poésie, j'ai beaucoup voyagé.
Et en fait, j'ai plusieurs rituels, et l'un d'entre eux, c'est de ne rien projeter sur les pays que je vais découvrir. გასაოცარია, მაგრამ პოეზიის წყალობით ძალიან ბევრი მიმოგზაურია და ერთგვარი რიტუალი მაქვს, რომ არასდროს განსაზღვრებ წინასწარ არ ვიქმნი მოლოდინებს კონკრეტულ ქვეყანაზე. Et je ne regarde jamais de photos des pays où je vais me rendre pour vraiment les découvrir sur place. ფოტოებსაც კი არ ვათვალიერებ, რათა უშუალოდ ადგილზე აღმოვაჩინო და ეს პირველი შეხვედრის შეგრძნება მქონდეს. Et un de mes moments favoris, c'est arriver la nuit et prendre le taxi. J'essaie toujours d'enregistrer le premier trajet en taxi la nuit. Pourtant, tous les pays se ressemblent un petit peu la nuit, mais c'est pas vrai parce qu'il n'y a pas les mêmes arbres, il fait pas la même température en fonction des. Et ce que j'adore plus que tout, c'est regarder les panneaux. Et donc là, la première chose que j'ai vue, c'est Moscou, sur un panneau. Je suis désolée. C'était. ჩემი საყვარელი მომენტი არის, როდესაც მოგზაურობ აეროპორტში ღამით ჩამოფრენა და შემდეგ ტაქსით წასვლა სასტუმრომდე ან საცხოვრებელ ბინამდე. ერთ შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ ყველა ქვეყანაში ტაქსით ღამე მგზავრობა ერთნაირია, იმიტომ რომ ღამით ქალაქები ერთმანეთს გავს, მაგრამ ასე არ არის, ყველა ხე განსხვავებულია, ყველა შენობა განსხვავებულია. განსაკუთრებით ვაკვირდები აფიშებს, რომელიც გამოკრულია ქალაქში და პირველი რაც ვნახე იყო მოსკოვი, დიდი ბოდიში, ძალიან წუხوار. Super. Et voilà, bref, mais c'est très exotique toujours de voir des noms de villes étrangères sur les panneaux. Et bon, alors après, mon impression, alors déjà, j'adore la lumière. Vraiment, je trouve qu'elle est très très belle, donc ça, on peut le dire. პირველი შტაბეჭდილება, რაც შემექმნა, რომ გადასარევი შუქი არის ქალაქში. Ensuite, je trouve vraiment que ça, c'est un très beau bâtiment et que vous pouvez être très fiers d'avoir une maison des écrivains comme celle-là. შემდეგ უკვე ეს შენობა და ძალიან უნდა ამაყობდეთ, რომ ესეთი რეალთა სახლი გაქვთ, ფანტასტიკური შენობა. Bon, après, vous ne serez pas surpris du fait que j'adore la nourriture et la gastronomie, parce que c'est pas la nourriture, c'est la gastronomie géorgienne. Là, elle me surprend parce que je ne connaissais pas du tout sa réputation et je trouve que ça mérite vraiment d'être connu. ალბათ არ გაგაოცებ თუ გეტყვით, რომ ძალიან მომიწონა ქართული სამზარეულო, იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებს დაფასებას. Voilà, puis je peux pas dire que je connais la Géorgie puisque j'ai vu qu'une partie de Tbilissi, mais j'ai été aussi marquée en tout cas par la passion des Géorgiens, alors que je respecte énormément, comme je viens entre autres d'une langue la langue occitane qui est opprimée, si je puis dire. Donc la passion que les Géorgiens ont pour leur culture, et c'est vrai que cette passion est nécessaire vu les circonstances historiques dans lesquelles vous avez vécu et dans lesquelles vous vivez. და კიდევ რაც ძალიან ყველაზე მთავარი ალბათ, ის სიყვარული, რომელიც აქვთ ქართველებს თავიანთი კულტურის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია პატარა ქვეყნებისთვის, რომლებიც იბრძვიან ისეთი ქვეყნებით, როგორც თქვენ ხართ, არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, გჭირდებათ ეს სიყვარული, იმიტომ რომ შეინარჩუნოთ თქვენი კულტურა. Voilà, après j'ai conscience que la capitale ne reflète pas le pays, quel que soit le pays, donc ბუნებრივია ხვდები, რომ დედაქალაქი ბოლომდე არ ასახავს მთლიანად ქვეყანას, რომელი ქვეყანაც არ უნდა იყოს. Voilà. Merci beaucoup. დიდი მადლობა. Donc revenons à la poésie. Oui. Donc j'ai lu une interview sur internet où tu dis que tu te sens plus troubaïde que poétesse. Est-ce qu'on peut élaborer plus sur ce sujet? Pourquoi troubaïde plus que poète? ერთ-ერთ ინტერვიუში წავიკითხე, რომ აღნიშნავთ, რომ თავს უფრო მეტად გრძნობთ ტრუბადურად, რომლის ქალი ტრუბადურის სახელიც ოქსიტანურად არის ტრუბაირიცი, უფრო მეტად გრძნობთ თავს ტრუბადურად, ვიდრე პოეტად. შეგიძლიათ უფრო მეტი გითხრათ ამის შესახებ? Donc je pense que peut-être les gens ici connaissent les troubadours. Et les troubaïrites, puisque ce qui est assez extraordinaire, c'est que au XIIe siècle, dans la culture occitane, donc on a ces grands poètes qui sont sont les pères de la lyrique européenne, et on avait aussi bien des hommes poèmes que des femmes poètes, donc les troubadours et les troubaïrites. მე-18 საუკუნეში ყავდა ტრუბადურები და ამავდროულად იყვნენ ქალი ტრუბადურები, რომელსაც ტრუბაირიცები ეწოდებოდათ და შეიძლება ითქვას, რომ ესენი იყვნენ მამები და დედები ლირიული პოეზიის, რომელიც შემდეგ გამვითარდა ევროპაში. Et donc troubadour, troubaïrite, c'est trouba, c'est celui qui trouve. Le verbe c'est trouba, c'est trouver. Donc
ტრუბადური სიტყვა წარმოქმნილია ზნიდან ტრუვარ, ფრანგულად ტყუვე, რომელიც არის პოვნას ნიშნავს, შესაბამისად ტრუბადურები პოულობენ. Et quand je dis que je me sens plus troubaïrite que poétesse, c'est parce que là, c'est vraiment quelque chose lié à l'expérience créatrice, mais justement, c'est-à-dire que moi, quand j'écris, j'ai plus l'impression de dévoiler quelque chose qui préexiste que de générer, que d'être vraiment dans... J'ai plus le sentiment d'être dans le fait de trouver et de dévoiler quelque chose qui préexiste et qui ne dépend pas que de moi, voilà, que de créer. ეს ალბათ ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარეობს, უშუალოდ ლექსების წერის გამოცდილებიდან, რადგან როდესაც ვწერ ლექსებს, შთება შთაბეჭდილება, რომ ახალს არ ვქნი, არამედ უკვე არსებულს ვპოულობ და ვხდი ფარდას იმას, რაც უკვე არსებობს. აღმოვაჩენ იმას, რაც ჩემამდეც არსებობდა. Parce que c'est comme je cherche, j'ai le sentiment d'être dans une forme de quête. Et l'exemple que je prends souvent, c'est celui des radios, celle avec les petits boutons où on cherche la station. Et c'est un moment, c'est comme si je trouvais la bonne fréquence, mais ce qu'on raconte dans la radio, c'est là. Mais là, je me mets sur la bonne fréquence et je trouve le poème. მუდმივი ძიების პროცესია ჩემთვის ლექსების წერა, შედარებისთვის რომ მოვიყვანოთ რადიოს, როდესაც უსმენთ და ვეძებთ სხვადასხვა სიხშირეებს და რაღაც სიხშირეს მივაგნებთ და ვიტყვით, რომ უია ეს არის სიხშირე, რომელიც ჩვენ მოგწონს და ვუსმენთ შემდეგ იმ რადიოს. Voilà, après les troubadours, c'est aussi des poètes qui ne distinguaient pas du tout le chant du poème. Et moi, c'est vrai que j'ai toujours... et c'était pas dans un esprit même de fidélité au troubadour, mais j'ai toujours effectivement souvent mêlé le chant et la poésie. Et ça, c'est très... finalement, c'est traditionnel, mais c'est pas dans une volonté de tradition, mais c'est vraiment traditionnel de la poésie troubadouresque, mais on le trouve dans beaucoup de pays aussi, hein. Par exemple, je sais pas, en macédonien comme en hébreu, poème et chanson, parce qu'en occitan, un poème c'est une chanson, kansu. Voilà, il y a encore des tas de langues aujourd'hui qui ne distinguent pas poème et chant. კიდევ ერთი მსგავსება ტრუბადურებთან, რის გამოც შეიძლება ითქვას, რომ ჩემ თავს უწოდებ ტრუბადურს, არის ის, რომ ტრუბადურებთანაც პოეზია და სიმღერა იყო განუყოფელი, ერთი იყო ლექსი, რომელსაც ისინი სიმღერით ასრულებდნენ. ვერ ვიტყვი, რომ სპეციალურად გადავწყვიტე, რომ ჩემი პოეზია და მუსიკა იყოს განუყოფელი. ეს უბრალოდ დაემთხვა და სწორედ ამიტომ მგონია, რომ უფრო მეტად ვარ ტრუბადური. და ეს არ არის მხოლოდ ტრუბადურების კულტურაში, მაკედონიაში არსებობს მაგალითად ასეთი შემთხვევები და ძალიან ბევრი ერია, სადაც სიმღერა და ლექსები ხშირ შემთხვევაში განუყოფელია. Merci beaucoup. Donc, continuons à parler sur la langue occitan. On ne peut pas ne pas parler sur la langue occitan. Et je vais être honnête, comme la plupart des gens ici, que j'ai lu pour la première fois en langue occitan, la poésie écrite en langue occitan, et c'est magnifique. J'ai écouté les poèmes que tu lisais sur YouTube, et il y avait des mélodies. Donc j'entendais des mots, mais en même temps j'écoutais des mélodies, et c'était incroyable. Et j'ai lu une chose très intéressante, que l'occitan fut pour toi la langue des possibles, celle qui repousse les frontières du langage et de l'imaginaire, celle qui crée sa nouvelle partition entre les formes et les sonorités pour dire le monde sensible. Comment cette langue est entrée dans ta poésie, et comment tout ça a commencé, et quel est le rôle de cette langue dans la création des vers? ოქსიტანურ ენაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, შეუძლებელია რომ ამ თემას ავუაროთ, თავარი თემა ეს არის. მე გულწრფელად გეტყვით, რომ პირველად წავიკითხე ოქსიტანურზე დაწერილი ლექსები და შთამბეჭდავია, აი დღეს წაიკითხავს კიდეც ავტორი და მელოდიებია, უბრალოდ ჟღერადობა როგორც აქვს ამ ენას, ფაქტობრივად მელოდიებს ისმენთ, როდესაც ის კითხულობს. ორელია აღნიშნავს, რომ 10 წლის ასაკიდან დაიწყო საუბარი ოქსიტანურ ენაზე და ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ აღნიშნეთ, რომ სწორედ ოქსიტანური ენის არამშობლიურობა დაგეხმარათ იმაში, რომ გადაგეწიათ ენისა და წარმოსახვის საზღვრები და აღმოგეჩინათ ფორმებსა და ჟღერადობებს შორის არსებული ახალი კავშირები. გითხარით მეტი ოქსიტანური ენის და თქვენი პოეზიის შესახებ. Alors, qui était là hier? Gouchina Queen იყო. Ok, parce que je vais répéter un petit peu, j'ai un peu répondu à cette question hier. ცოტათი ალბათ იგივეს გამიმეორებ, რაც გუშინ თქვი. Alors, moi j'ai grandi dans le cœur
en termes géographiques de l'Occitanie, en pleine campagne. მე გავიზარდე ოქსიტანური ენის მოლაპარაკე რეგიონის შუაგულში, შეიძლება ესე ითქვას. Mais la situation des langues régionales en France est telle que personne de ma génération ne parle comme première langue une langue de France, hein, autre que le français. დღეს ესეთი მდგომარეობა საფრანგეთის რეგიონებში, რომ რეგიონებში ისტორიულად ენები, რომლებსაც ისტორიულად საუბრობდნენ, დღეს თითქმის აღარავინ აღარ საუბრობს როგორც პირველ ენას. ძირითადად ყველა საუბრობს ფრანგულს. Alors je précise quand même que l'occitan n'est pas qu'une langue de France parce que si c'était un pays, c'est un pays qui fait un croissant au-dessus de la Méditerranée qui va de l'Espagne à l'Italie puisqu'on parle occitan et c'est langue officielle au Val d'Aran et dans les vallées du Piémont. დავაკონკრეტებ მაინც ყოველ შემთხვევისთვის, რომ მხოლოდ საფრანგეთში არ საუბრობენ ოქსიტანურად, ესპანეთი, იტალიის ნაწილით საუბრობს ერთგვარი კრუასანი რო წარმოიდგინოთ, ეგეთი ფორმის იქნებოდა ქვეყანა რომ ყოფილიყო. Et tout le tiers sud de la France, c'est très important l'espace géographique qui est inclus linguistiquement dans occitanophone. გეოგრაფიულად ძალიან მნიშვნელოვანი სივრცეა, იმიტომ რომ თითქმის მთელი სამხრეთ საფრანგეთი არის ის სივრცე, სადაც საუბრობენ ოქსიტანურად. Et donc, il se trouve que c'est mon père, donc on peut dire que c'est ma langue paternelle, puisque c'est mon père qui me l'a enseigné. შეიძლება ითქვას, რომ მამამ მასწავლა, ანუ შეიძლება ითქვას, რომ დედის მხრიდან არ მისწავლე ესენა, არამედ მამამ მასწავლა ესენა. Et donc là, je vais me répéter. Il se trouve que c'est totalement accidentel d'un certain point de vue le fait que j'écrive et de la poésie et en occitan, puisque c'est un ami anglais qui m'avait demandé un poème pour un prix de poésie en langue romane. Et comme à ce moment-là, je pouvais aussi bien écrire en occitan qu'en français, par défi, je lui ai envoyé un poème en occitan, mais je n'écrivais pas de poésie, j'avais 18 ans et je ne saurais jamais pourquoi il m'a demandé d'écrire un poème. სრულიად შემთხვევით მოხდა ჩემი და ჩემი პოეზიისა და ოქსიტანური ენის დამეგობრება. ერთ-ერთმა მეგობარმა მთხოვა, რომ იყო რაღაც კონკურსი ინგლისში რომანული ენებზე შექმნილი ლექსების და მაშინ მთხოვა, რომ იქნებ მეცადა ოქსიტანურ ენაზე დამეწერა ლექსი და მაშინ არათუ ოქსიტანურ ენაზე არ წერდი, არამედ ზოგადად საერთოდ არ წერდი ლექსებს, ვიყავი 18 წლის. მაგრამ გადაწყვიტე მიმეღო ეს გამოწვევა და დამეწერა პირველი ლექსი ოქსიტანურ ენაზე 18 წლის ასაკში. Bon, et à partir de là, j'ai poursuivi l'écrit parce que j'ai découvert que c'était merveilleux d'écrire de la poésie et qui plus est dans cette langue. Et en fait, là, je vais le faire plus bref. Je pense évidemment qu'il y a des raisons plus profondes et que tout simplement, selon moi, et finalement, en quelque sorte, c'est pas lié aux sonorités de la langue occitane ni même à son histoire littéraire. C'est simplement je possédais une langue, c'est prétentieux, mais je parlais en tout cas ces deux langues. Et il y en a une qui était la langue, justement, la langue dans laquelle j'ai été éduquée, la langue de l'école, etc., etc. Et une autre dans laquelle, finalement, j'avais beaucoup plus de liberté parce qu'en quelque sorte, j'avais moins d'expérience et beaucoup plus de liberté d'aborder l'écriture poétique sans fardeau, quoi. Voilà. ერთი მხრივ არა მხოლოდ ტრადიციამ განაპირობა ის რომ ამერჩია ოქსიტანური ენა და არა მხოლოდ იმან რომ დავიბადე და ვიზრდებოდი იმ რეგიონში სადაც საუბრობენ ოქსიტანურად, კიდევ იყო მნიშვნელოვანი მომენტი რომ ეს იყო ენა რომელზეც მე არ გავზრდილ ვარ, რომელზეც არ ვსწავლობდი სკოლაში არაფერს, შესაბამისად ეს ენა მაძლევდა უფრო მეტ თავისუფლებას, შემეძლო ისე დამეწყო ოქსიტანურ ენაზე ლექსების წერა, რომ ზურგზე არ მეგძნო რაღაც მძიმე ტვირთი, რომელიც ფრანგული ენის შემთხვევაში მექნებოდა აუცილებლად, იმიტომ რომ აქამდე ყველაფერს ვსწავლობდი ფრანგულ ენაზე სკოლაში. Voilà, parce que le langage poétique, c'est un langage qui renouvelle complètement notre perception du monde, qui s'affranchit des paradigmes. Et donc, je pense que quand on a comme ça, quand on a la connaissance d'une langue qui n'est pas celle de l'éducation, etc., finalement, déjà, on a un petit peu plus de chance de pouvoir se lancer en poésie. Et à cette époque-là, je découvrais Yannis Ritsos. Le poète grec, et c'est un poète qui m'a beaucoup appris sur ce qu'était la poésie, on va dire, contemporaine. და შესაბამისად პოეზია არის საშუალება, რომელიც ახლებურად გვანახებს სამყაროს, გვაჩვენებს, გვიხსნის საზღვრებს, ვანგრევთ ყველანაირ პარადიგმას და ვიცნობთ ახალ სამყაროებს. შესაბამისად ოქსიტანურმა ენამ მომცა ამის საშუალება, იმიტომ რომ არ მქონდა არანაირი შეზღუდვა, ეს იყო ენა, რომელსაც ვფლობდი და რომელშიც არ მყავდა არავინ, ვინც შემზღუდავდა და ზუსტად ამ პერიოდში გავიცანი იანის რიცოსი, ბერძენი პოეტი, რომელმაც კიდევ უფრო სხვანაირად დამანახა პოეზია.
Donc, merci beaucoup. Un autre sujet que j'aimerais bien aussi parler, c'est les thèmes dans la poésie d'Aurélie Lassac. C'est-à-dire que les sujets que tu traites, il y en a beaucoup. L'attente, l'espoir, l'amour, le fantasme, la mémoire, le temps, bien sûr, qui est très très courant dans des poèmes. Ma question sera comment se passe-t-il le choix des sujets? Je vais préciser qu'est-ce que j'aimerais savoir. C'est-à-dire que tu choisis les sujets sur lesquels tu aimerais bien écrire des poèmes, et après tu penses comment exprimer ces sujets par des paroles, ou bien il y a des cas quand on prend juste un stylo, un crayon, on commence à écrire et c'est des paroles qui nous mènent vers des sujets. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ პოეზიაში იმ თემებზე, რომელზეც საუბრობთ ლექსებში. მრავალფეროვანია ეს თემები: ლოდინი, სიყვარული, იმედი, შიშები, მეხსიერება, დრო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა თქვენს შემოქმედებაში. მე მაინტერესებს, როგორ ხდება თემების შერჩევა. ჯერ თემას ირჩევთ დაუშვათ და მერე ჩნდება სიტყვები, რომლითაც ამ თემაზე გსურთ საუბარი, თუ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც უბრალოდ იწყებთ წერას და სიტყვებს მიყავხართ სხვადასხვა თემებისკენ. Alors, mis à part les textes que vous entendrez tout à l'heure, j'ai plutôt tendance à écrire des recueils qui ne sont pas comme des recueils classiques de poésie, c'est-à-dire qu'il y a une dramaturgie et il y a une architecture qui fait que normalement on doit le lire comme du théâtre ou du roman, de gauche à droite, du premier au dernier. იმ ლექსების გარდა, რომლებსაც დღეს წავიკითხავთ, იმიტომ ეს ლექსები ამოღებულია სხვადასხვა კრებულებიდან, ძირითადად წერ დრამატურგიული წყობით, ანუ აუცილებლად ჩემი ლექსები უნდა დაიწყოთ პირველი გვერდიდან, მიყვეთ, სიუჟეტი ვითარდება და გახვიდეთ ბოლო გვერდამდე, სადაც მთავრდება სიუჟეტი. Donc par exemple, la première partie du recueil dont j'ai tiré les poèmes là, c'est un poème qui est dédié au solstice d'été. მაგალითად, ლექსების კრებული, რომელსაც ქვია რომ იმღერონ სალამანდრებმა, აქედან ამოღებული რამდენიმე ლექსი ერთად მთლიანობაში ეძღვნება მზებუდობის ფენომენს. Qui mériterait d'être lu dans le temple zoroastrien sur la colline, sous le fort. რომელიც აი თბილისში აღმოვაჩინე ზოროასტრიზმის მიმდევარი პატარა ტაძარი, რომელიც აღმერთებს ზემოთ. Donc là, on aborde la question des thèmes, par exemple, la nature, et la nature dans une dimension en quelque sorte mystique, c'est-à-dire la nature dotée d'une puissance et d'âme, au pluriel, est clairement présente dans mes poèmes. მაგალითად, მზებუდობის ფენომენზე გაკეთებულ სერიაში ლექსების მთავარ თემად არის ბუნება და აქ ბუნება არის გამოყვანილი როგორც განსაკუთრებული ძალის და განსაკუთრებული სულების და არა სულის მქონე მოვლენად. Voilà, et donc ce poème dédié au solstice, il a une architecture qui m'importait, c'est-à-dire que c'est 4 moments de la journée du solstice, avec la nuit bien sûr, et chaque moment est ensuite coupé en fragments poétiques, et après c'est tout quoi. On va dire qu'il y avait un thème général et après je me glisse là-dedans et je vois ce qui se passe. მაგალითად, როდესაც ამ შემთხვევაში იყო ესე, რომ შევარჩიე თემა, მინდოდა ეს მზებუდობა აღმეწერა ჩემს ლექსებში, შემდეგ უკვე თავისთავად წამიყვანა თემის შერჩევამ, რომ გავყავი 4 ნაწილად, დღის 4 მონაკვეთი, შემდეგ დღის 4 მონაკვეთი დავყავი ფრაგმენტებად. ანუ აი ეს იყო შემთხვევა, როდესაც თემამ წამიყვანა ლექსებისკენ. Dans l'autre livre qui est là, mais vous n'entendrez pas de poème, donc il y a c'est un poème dramatique, parce que autant pour moi le poème est chant, mais la poésie c'est aussi du théâtre, et ça a été comme ça pendant des siècles en fait. C'est très récent qu'on distingue la poésie du théâtre et de la musique. კიდევ ერთი კრებული, რომელიც აქ მაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ამ კრებულიდან ლექსებს ვერ წაკითხავთ, არის სახის ძიებაში. აქ მაგალითად ნახავთ, რომ მე ვეცადე ისევ როგორც ადრე იყო ტრადიციულად გამეერთიანებინა პოეზია და თეატრი, რადგან ადრე ეს ორი მიმდინარეობა ცალ-ცალკე არ არსებობდა. Donc là c'est un poème dramatique où 2 personnages dialoguent pendant tout le recueil. Et il y a Ulysse et elle qui n'est pas nommée et qui n'est évidemment pas Pénélope. ეს არის დრამატული პოემა, რომელსაც აქვს თავისი განვითარება. არის 2 პერსონაჟი, ულისე და
დედრობით ის კეშის პერსონაჟი, რომელსაც სახელი არ აქვს. Et en fait, je m'inscris dans la tradition de ceux qui, en quelque sorte, ont précédé Homère, puisque Homère pose sa version d'un mythe, mais avant lui, il y a eu toute une tradition orale qui déjà a développé l'histoire d'Ulysse. Et donc, qu'est-ce que je voulais dire? Oui, donc là, dans ce livre, on a 8 chants et on suit vraiment leur vie, quoi, hein, tout simplement, hein, de l'enfance à au-delà, et au-delà, je veux dire même de la mort, etc. Et voilà, mais après, c'est un cadre que je me donne, assez exigeant en termes formels, etc. Mais comme ça, je suis beaucoup plus libre à l'intérieur des textes. ამ წიგში მე რა თქმა უნდა ულისეს პერსონაჟი ავიღე, ვეცადე უფრო შორსაც წავსულიყავ, იმიტომ რომ ჰომეროსის ტექსტებამდე არსებობდა ზეპირის სახით ლეგენდები ულისეს და სხვა პერსონაჟებზე. ბუნებრივია, რომ აქ არის ეს განვითარება, რადგან ვითარდება მოვლენები და უნდა მიუყვეთ, მაგრამ ამ ჩარჩოებმა შეიძლება ითქვას, ანუ თემის წინასწარმას შერჩევამ პირიქით მომცა უფრო მეტი თავისუფლება, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ამ თემაზე უნდა მეტრიალა, განმევითარებინა ულისეს და დედრობითის კეშის ქალი პერსონაჟის ურთიერთობა, მათი მიმოწერა, ერთმანეთთან გაცვლილი ლექსები, სიმღერები, უბრალოდ მეც სიმღერებს ვეძახი მათ, ისე რომ დაწყებულიყო თხრობა და დამთავრებულიყო კრებულის ბოლოს. Bon, ben, on va peut-être lire un peu. Oui. Alors, გავიკითხოთ ერთი ლექსი თქვენი ნებართვით. Puisque j'ai parlé de solstice, on va en prendre un. Je crois qu'il est. Ouais. Attends, je vais te le trouver. Ouais. Attends. Je vais le trouver, hein. Hop. Il doit être par là. C'est pas ça? Ouais. Oui, c'est ça. Ouais. All'uro del solstici, l'upop vestit de fusto, a tiro di saccaro d'ausel sencaro. L'uriu barullaire carreccio dus cas rival sus remembres de neu. Lus aumbres de masselvo, enruquecciat al primiciur dell'estiu. Lus hommes de la bilo andicca cos la rubilio che ben del Giappun. Mas elle savun pas que los aubres d'aquel cumbo, di nus secret de lo rasigo salison de peiros vivos, que se mettu a sumia che l'auro e la plucciola i prendra nuso sul bar all'uro del solstici. ოქსიტანურ ენაზე იყო ეს ლექსი. მე წავიკითხავ თარგმანს ბაჩანან ჩაბრაძის მზებუდობის ჟამს. მზებუდობის ჟამს ხედ გადაცმული ადამიანები განტოტებებში იტყუებენ უსახო ჩიტებს. მაწანწალა რო ნაპირისკენ მიალივლივებს მოგონებებს გარდასულ თოვლზე. ჩემს უღრან ტყეში მწველი ზაფხულის პირველივე დღეს ეფაკლებად ხეებს ღაწვები. ქალაქელები ამბობენ, რომ ეს არის ჟანგი და რომ ის იაპონიიდან მოდის უთუოდ. მაგრამ მათ არც კი გაუგიათ, რომ ხეები ამ კანიონის საიდუმლოდ გადგმული ფესვით შემოხვევიან ცოცხალ ლოდებს, მეოცნებეებს იმ დღეზე, როცა ქარი და წვიმა შიშვლებს მოუსწრებთ თიხატალახში, მზებუდობის ჟამს. მადლობა. Le premier qui Pantais, fai freddi mon amo es romantique e desuet, io avrei preso la nau in Grecia, a Santuri avrei l'impazzo l'ischino di nase finza la mar, avrei pensato mon lume alla branco d'un olivier, e dis un ustal blanc avrei aimat de pescaires esperitals e de munches desfrucats. ფანტაზია. ცივა ჩემს სულში, ეს რომანტიკული და მოძველებულია. მე საბერძნეთში გემზე ავიდოდი. სანტორინში ვირზე შემჯდარი ზღვამზედ ჩავიდოდი. ლამპარს ზეთისხილის ტოტზე დავკიდებდი და თეთრ ქვის სახლში შევიყვარებდი ცოდვილ სულებს და განკვეთილ ბერებს. Crimmi. L'attampo tu stavo contro la parete, ero solo al dedin dell'ustal per belia preb del mordin s'accambro a ello. Solo ambel sappou e susciuchet se scampats pel sol. Se diguet che l'ubeliario fins all'albo, perché li fare un tumbo minenta romen alla usert c'avio tuat. კრიმინალი.
დაარაბა კედელს ეხლებოდა. ის მარტო იყო სახლში. მკვდარს უთენებდა თავის ოთახში. მარტო იყო თავის შიშთან და იატაკზე მიმოფანტულ სათამაშოებთან. გაიფიქრა, რომ დილამდე უდარაჯებდა და მერე საფლავს გაუთხრიდა და დამარხავდა ხვლიკს, სიცოცხლეს რომ გამოასალმა. Alors, ce poème, il reflète quelque chose dans ma poésie, c'est que dans le monde, ბავშვის თვალი il est des choses. ხუცებს სადღაც არის როგორც Peut-être l'oula, moustal, des ლის ხორცი და ხრტი. ლოდებს ნთქავს მისი ნიადაგი და რჩება მეფედ იმ ზღაპრიდან თავად რომ ხვება. ეს არის ქვეყნად ურჩხულების პრივილეგია. Par contre, j'ai pas beaucoup parlé de l'occitan. Enfin, si j'en ai un peu parlé, mais qu'est-ce que. Bon, dis-moi. ეხლა გავაგრძელებთ Oui, რაღაც ce que j'ai pas dit sur l'occitan qui est important, c'est que donc. ça te va ოქსიტანზე არ მithomს Oui. რაღაც და მინდა რომ დავამატოთ თუ Donc, შეიძლება. c'est vraiment donc une des langues une langue minorée, puisque en France il y a quand même un soutien purement symbolique aux langues régionales, mais les langues régionales sont tout simplement en train de mourir. Voilà. ძალიან სამწუხაროა რეალობა, რომ ოფიციალურად საფრანგეთი და სახელმწიფო მხარს უჭერს რეგიონულ ენებს, როგორიც არის ოქსიტანური, მაგრამ სამწუხაროდ რეალობაში ეს ენა სიკვდილის პირასაა. Or l'occitan a une singularité, c'est qu'on a parallèlement une culture savante et une culture orale. Pardon. ოქსიტანურ ენას რაც აქვს ძალიან საინტერესო არის ის, რომ გვაქვს არა მხოლოდ ზეპირი კულტურა, არამედ გვაქვს წერილობითი კულტურაც, ლიტერატურა და ასე შემდეგ, რომელიც წლებიან მოდის. Donc on a toute une tradition non écrite de გვაქვს ჩვენ მხოლოდ À l'époque médiévale, on a les troubadours qui quand même sont vraiment, je l'ai déjà dit, mais qui influencent toute la lyrique européenne qui va suivre, que ce soit la lyrique galaïco-portugaise, Dante qui se réfère aux troubadours, bon, tout le monde, voilà. On a au XVIIe siècle, au niveau poétique et théâtral, en langue occitane, pendant à peu près un siècle, des chefs-d'œuvre absolus. Oui. და რაც ყველაზე მთავარია, როგორც გითხარით, გვაქვს არაჩვეულებრივი ლიტერატურა ოქსიტანურ ენაზე, ტრუბადურები, რომელიც ვახსენეთ, მათგან წამოვიდა არა მხოლოდ ფრანგული პოეზია, არამედ სხვა ქვეყნების პოეზიაც ევროპაში და რაც თავარია მე-17 საუკუნე იყო ძალიან მდიდარი ოქსიტანური ლიტერატურისთვის. Et puis, on a aussi une renaissance au 19e, et alors notamment, mais pas seulement, mais on a l'effet libre en Provence avec Mistral, Frédéric Mistral, qui aura quand même un prix Nobel. მე-19 საუკუნეში ჰქონდა რენესანსი ოქსიტანურ ლიტერატურაში და რაც თავარია ფრედერიკ მისტრალი, რომელმაც რაც არ უნდა იყოს ნობელის პრემია მოიგო ლიტერატურაში. Donc ça fait que, bon, moi j'ai fait une thèse sur le théâtre occitan du XVIIe siècle, et on peut faire des thèses sur la littérature occitane parce qu'il y a vraiment une production littéraire de plusieurs siècles tout à fait fascinante. თავისუფლად შეიძლება სამეცნიერო ნაშრომები დავწეროთ ოქსიტანურ ლიტერატურაზე, მაგალითად მეც ჩემს სადოქტორო დისერტაციას ვწერ ოქსიტანურ თეატრზე, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ეს არ არის მხოლოდ ენა, რომელზეც საუბრობენ, არამედ არსებობს ლიტერატურა და რომლის სამეცნიერო კვლევაც კი შეიძლება. Ensuite, au siècle dernier, au début du XXe siècle, toutes les langues régionales sont, disons, on essaie de les éradiquer à partir du moment où l'école devient gratuite, laïque, obligatoire aussi. On interdit l'emploi des langues régionales sur le territoire français. C'est comme ça qu'on a réussi en quelques années à faire que les enfants ne parlent plus la langue de leurs parents. Politique qu'on avait aussi dans les colonies à l'égard des langues des pays colonisés. მე-20 საუკუნის დასაწყისიდან, როდესაც უფასო გახდა ბავშვებისთვის სკოლაში სწავლა, ამ ეტაპიდან დაიწყო რეგიონული ენების აღმოფხვრა სასწავლო სისტემებიდან და ყველა სასწავლიდნენ ფრანგულ ენაზე და ეს იყო იგივე მიდგომა, რომელსაც საფრანგეთი იყენებდა კოლონიებში, სადაც მათ მშობლიურ ენაზე არ ასწავლიდნენ და ასწავლიდნენ ფრანგულ ενაზე. Après, une langue, ça a des racines assez fortes, donc il faut toujours un certain temps pour vraiment atteindre voilà. Donc il y a eu à peu près une 50aine d'années où on avait encore dans le sud de la France des gens qui étaient plutôt de première langue occitane, mais après la Seconde Guerre mondiale, là au siècle, l'exode vers les villes, etc. Bon, bref. Donc ce que je veux dire, c'est que ça fait seulement 70 ans
que la langue a vraiment commencé à perdre ses locuteurs. Mais là, par contre, aujourd'hui, en 2020, la situation est assez catastrophique, et c'est ce dont on parlait tout à l'heure. À savoir que d'une langue populaire, majoritaire, dans toute une frange de la population qui, bien sûr, à la fin étaient les gens qui vivent à la campagne, les agriculteurs qui sont les derniers, et les personnes âgées qui sont les derniers à utiliser la langue parce que leur mode de vie n'imposait pas le français. Mais là, je vais te laisser traduire. ბუნებრივია რომ ენას ძალიან ღრმად აქვს ფესვები გადგმული ხალხში და რამდენიმე წელი არ არის საკმარისი იმისთვის რომ მთლიანად აღმოიფხვრას ენის ცოდნა და ამ ენაზე მოსაუბრე ადამიანები და მე-20 საუკუნის დასაწყისში როდესაც დაიწყო ეს პროცესი ნელ-ნელა მცირდებოდა ოქსიტანურ ენაზე მოსაუბრე ადამიანების რიცხვი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ კიდევ უფრო შემცირდა და რაც უფრო და უფრო ახლოვდებოდა მე-20 საუკუნის დასასრული მოვიდა 21 საუკუნე უფრო მეტი ადამიანი წავიდა ქალაქებში საცხოვრებლად და ძირითადად დააჩნენ ოქსიტანურ ენაზე მოსაუბრე ადამიანები ის ადამიანები ვინც იყვნენ ფერმერები რომლებიც ცხოვრობდნენ სოფლებში ასე ვთქვათ და ისინიც როდესაც უკვე ვერდებიან ფაქტობრივად ვერ გადასცემენ ვერავის ოქსიტანურ ენის ცოდნას და ახლა მივიღეთ კატასტროფული მდგომარეობა ამ ხრივ ოქსიტანურ ენასთან მიმართებაში. Il y a eu une inversion récente, c'est-à-dire qu'aujourd'hui, c'est entre guillemets une langue d'élite. Je veux dire qu'elle est parlée par quelques universitaires et leurs étudiants, elle est parlée par des artistes comme moi et par évidemment des militants qui défendent la langue, créent des associations, etc. culturelles. Point. C'est-à-dire que ça n'est plus une langue populaire. და მივიღეთ უცნაური სიტუაცია, როდესაც ოქსიტანური გადაიქცა ელიტების ენად, რადგან ოქსიტანურ ენაზე საუბრობენ მხოლოდ უნივერსიტეტში უნივერსიტეტ წარმომადგენელი პროფესორები, მკვლევარები, არტისტები, ხელოვანი ადამიანები, რომლებიც ამ ენაზე ქმნიან და ის ენთუზიასტი მებრძოლები, რომლებიც კიდევ იბრძვიან ოქსიტანური ენის შენარჩუნებისთვის. Merci pour description de la situation. დიდი მადლობა რომ ესე დეტალურად აგვიხსენეთ ეს სიტუაცია. Donc comme j'ai dit, j'ai beaucoup cherché sur internet. Et j'ai oui, voilà, merci Google. Et j'ai trouvé que une information très très intéressante que tu as commencé à écrire un roman. Et ça c'est très intéressant et la question sera quel était le chemin à faire de la poésie jusqu'à l'écriture d'un roman, parce que j'imagine que les approches sont différentes. Après, je suis ni poète ni écrivain, mais quand même. Internet ძიებისას ჩვენი მეგობარი ინტერნეტი და Google ძალიან საინტერესო ინფორმაცია შემოხვდა, რომ ორელი ლასაკი ასევე წერს მის პირველ რომანს. პოეზიიდან გადავდივართ რომანების წერაზე. ძალიან საინტერესო იქნება იმის გაგება რა გზა გაიარა პოეტმა ორელი ლასაკმა იმისთვის რომ მისულიყო რომანის წერამდე. და რა სპეციფიკაა განსხვავებული? Alors il y a un parcours. Tu comprendras. Alors donc déjà une chose importante. D'abord, je n'ai écrit de la poésie qu'en occitan pendant des années. Ensuite, je le fais rapide. J'ai découvert que je pouvais pas la partager parce que très peu de gens comprennent l'occitan et encore moins la poésie. Donc je suis passée à un mode d'écriture bilingue. J'en ai déjà parlé hier, donc je ne vais pas le refaire, mais c'est un mode d'écriture bilingue où il n'y a pas de version originale parce que j'écris dans les deux langues en même temps. Je te laisse traduire. თავიდან როდესაც დავიწყე ოქსიტანურად წერა, მივხვდი რომ ბევრი ადამიანი ვერ კითხულობდა და შემდეგ უკვე მოვიფიქრე ორენოვანი პოეზიის შექმნა, რაც ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს ერთი ვერსია, რომელიც არის ასე ვთქვათ, დედანი, მაგალითად ფრანგული და მე ვთარგმნი ოქსიტანურად ამ პირიქით, ორივე ერთად იწერება, ერთ გვერდზე არის ოქსიტანური, მეორე გვერდზე არის ფრანგული. Ensuite, alors, le roman que j'écris est en français, mais le personnage principal est une archéologue. Alors, après, je te ferai lire. Tu peux faire la traduction directe? Parce que j'ai. Ok. Oui. C'est une archéologue qui travaille sur les rites funéraires du Kazakhstan et qui, à ses heures perdues, écrit des poèmes en occitan. რაც თავარია დავიწყე რომანის წერა ფრანგულად, ოღონდ ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი არის არქეოლოგი, რომელიც წერს ლექსებს ოქსიტანურად. და რაც თავარია ცხოვრობს და მუშაობს ყაზახეთში და იკვლევს იქაურ დაკრძალვის ცერემონიებს და რიტუალებს.
C'est une femme. Une femme. Kali archéologue. Et en réalité, c'est devenu un roman, mais au début, je croyais que j'écrivais de la poésie. Voilà. ეს უბრალოდ იქცა რომანად, თორე დასაწყისში ვფიქრობდი, რომ ჩვეულებრივ პოეზიას ვწერდი და ლექსებს. Et je me disais, tiens, c'est bizarre, j'écris des poèmes en prose. Pourquoi pas? Ça existe, la poésie en prose. თავიდან ვფიქრე, რომ უცნაურია, მაგრამ პროზაულ ლექსებს ვწერ, ეს არსებობს კიდეც. Et au bout d'un certain nombre de pages, je me suis dit, quand même, c'est très narratif. რამდენიმე გვერდის შემდეგ ჩემთვის ვთხარ, რომ არა, მაინც ზედმეტად თხრობითია. Voilà, et donc, bon, bref, donc je passe les détails, mais éventuellement, tu peux... Attends, parce que là, un jour, j'ai essayé de faire un résumé de ce qu'est le roman. Alors, voilà, attends. Là, tu peux dire une archéologue, Bloom Bloom, et là, tu as un résumé. Ça, un géologien. Ouais. Quelle partie? Tu commences juste par une archéologue. Tu dis que c'est un résumé. Une archéologue spécialiste. ორი წუთი მაცადეთ, წავიკითხო, გადმოგითარმით ქართულად. 2 minutes. Archéologue spécialiste des pratiques funéraires. არქეოლოგი, რომელიც სპეციალიზდება ინდო-არიული რასის ხალხის დაკრძალვით რიტუალებზე, წარსულსა და აწყოს შორის ყაზახეთში შამან ხალხამდე, კალაშის შამან ხალხთან მიდის, ჰიმალაის მთებამდე და ეს არის ქალი, რომელიც ეძებს რომ აღადგინოს Big Bang-ი, დიდი აფეთქება, ლეიტმოტივი, რომელიც აღნიშნავს იმ დღეს, როდესაც მან დაბადა მკვდარი ბავშვი. ეს არის მოკლე შინაარსი, რომ ეს ადამიანი, რომელმაც მკვდარი ბავშვი დაბადა, ეს გასდევს მუდმივ ლეიტმოტივად და ეძებს დამკრძალავ რიტუალებს შეისწავლის ყაზახეთიდან ჰიმალაის მთებამდე. Elle écrit en occitan. და ისწერს ოქსიტანურ ენაზე ლექსებს, ასე რომ გონი საინტერესო. Alors, on continue à lire? Ouais. D'accord. Ouais. Quel poème? Ça, tu l'as. S'appelle scuro e caudo come una nuec d'estiu se stiro fins all'albo. Quand un cos de cavallo ferro torna mai salando e cavo din la priundu de sas cambos un paradis da use l'aire. Tu le trouves pas? Meki. Il me dit que tu es chanteur aussi, donc tu aussi chantes, mais oui, je sais. Je ne peux pas tout de suite chanter comme ça. Ah oui, toi? Oui. Attends, c'est... Ça peut chauder obscur. Désolé. Si, attends, tu l'as pas. Ah bon, c'est pas grave, on passe à un autre. Je l'ai, mais Ouais. je me rappelle de l'avoir lu. Mais il est avant. Attends, je vais te le trouver, ouais. Logiquement, il est avant. C'est ici. Ouais, tu l'as? D'accord. მისი თბილი და მუქი კანი ზაფხულის ღამესავით იწელება და მახეში აბამს განთიაც, როცა მისი გარეული ფაშატის ტანი ისევ იშლება და ფეხები სიღრმეში აქსოვს ფრინველებზე მონადირის ნამდვილ სამოთხეს. C'est bon? Tu n'es pas obligé de lire les titres. Enfin, si tu peux. Non, vas-y. Ouais, allez, on y va. Non, si, en fait, tu peux. Alors, là, non. Aspres lu cami del país tenuec, lu deserti este gel e las estello se languissum, ubriste brasse seccavo, la pusco será tumpa, tabe urarán nostros lagremos, bai tenturne spas, sausise sudula la peiro, es que si graban la electros de tunnum. შენ ღამეული სამყაროსკენ აიღე გეზი, იქ უდაბნო გაყინულია და ვარსკვლავებს მოუწყენიათ. დაიკაპიცე მკლავები და თხრას შეუდექი. ტვერი იქნება შენი პური, ჩვენი ცრემლებით მოიკლავ წყურვილს. წადი და უკან მოიხედავ და თუ მოგესმა ქვათაღაღადი, ეს მიგანიშნებს, რომ შენ სახელს ტვიფრავენ მათზე. Alors, les deux poèmes qui vont suivre, par exemple, c'est des poèmes qui ont initié, je ne savais évidemment pas, le recueil suivant.
შემდეგი ორი ლექსი, რომელსაც აკითხავთ, საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ სწორედ ამ ორმა ლექსმა დაუდო სათავე კრებულს, რომელიც შემდეგ გამოვეცი სახის ძიებაში, რომელიც ულისეზე არის აგებული. აკითხავთ ახლა ამ ორ ლექსს. Dans le sens où c'est un dialogue et qu'il y a une référence évidente au mythe. ასევე იმიტომ, რომ ეს არის dialogi, როგორც იმ კრებულში და რა თქმა უნდა არის პარალელი მითებთან, მითოლოგიასთან. Sommi d'Orfeu. Là tu peux dire le titre. Di Nucifer che los hommes sunt pa mai che d'umbros me farai umbro al dedin de tuncos. Bastirai de ciutats de saplo cagutaran lu flunche de cun et torno. Dansaren sus de turres que nos rejuels beiran pas. Serai talengo trencado que sappa menti e maudiren l'amour que nous a perduts. ორფეოსის ოცნება. ორფეოსის ოცნება. ქვესკნელში, სადაც ადამიანები აჩრდილები არიან მხოლოდ, მე შენ სხეულში მყოფ აჩრდილად გადავიქცევი. ქვიშის ქალაქებს ავაშენებ, რომ სამუდამოდ დაშრეს მდინარე, საიდანაც არ ბრუნდებიან. ვიცეკვებთ ჩვენი თვალებისთვის უხილავ კოშკზე. ვიქნები შენი მოჭრილი ენა, ტყუილის თქმა რომ არ შეუძლია. და შევაჩვენებთ ამ სიყვარულს, ჩვენ რომ დაგღუპა. Lo sommi de Euridicio. Cavaren d'autros regos que cubriren de cendre, veirem muriru ben careceire dublit. Orai de pumos de mapoccio raubados a mai paure que eu. Las pelarenom de spasos, e am so che sombro de nostre sommis ne bastirem mai, de la luz fiox e la termiero de ragazzi. ავთ როგორ კვდება ქარი უხსოვარ დროთა. ჯიბეში ჩემზე ღატაკის ავაშენებთ. ხანძრებისა და ჩვენი მზერის მიჯნათა მიღმა. D'accord. Je vais poser une dernière question. Bolo, j'ai cherché sur ce territoire n'est pas assez vaste pour que se perde l'écho de nos paroles. იუაგენი რაღაც ნაწყვეტებს. და ერთი ძალიან საინტერესო მონაკვეთი ვნახე, რომელიც ვეცადე გადამეთარ, პრინციპში ლექსივით ალბათ ვერ გადავთანო, მაგრამ მაინც აიკითხავთ, რომ მიხვდეთ რაზე არის კითხვა. შენ შეგიძლია 1000-ჯერ შეტრიალდე, შეიცვალო ხმა და სახე. ეს ტერიტორია კი არასდროს იქნება იმდენად ვრცელი, რომ დაიკარგოს ჩვენი სიტყვების ექო. რომელი სიტყვების ექო არ დაიკარგება არასდროს ჩვენ ცხოვრებაში. ზოგადად და არა მხოლოდ ამ ლექსებში ნაგულისხმების სიტყვები. Moi, je pense que c'est peut-être les paroles pas prononcées. Parce qu'on peut être hanté. On est beaucoup plus souvent hanté par ce qu'on aurait voulu dire que par ce qu'on a dit. მე მგონია რომ ეს იქნება სიტყვები, რომლებიც არასდროს არ გვითქვამს, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ის სიტყვები გვაწუხებს და არასდროს არ იკარგებიან ჩვენ ცხოვრებაში, რომლის თქმაც გვინდოდა და არ ვერ ვთქვით. Merci. Merci beaucoup. Qui რა თქმა უნდა? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო მოსასმენი იყო ეს ამენაზე ლექსების კითხვა, მაგრამ მელოდიური იყო. ჩემთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ერთი ფრაზა, რომელიც აღარ თქვენთვით ეს ეხება ბავშვების ენას, ანუ იმ 2-5 წლამდე ასაკის ბავშვების განსაკუთრებით, რომელიც ხშირად უფროსებს არ ესმით და თქვა თუ დიდები დაიწყებენ ამ ენაზე ლაპარაკს, შეიძლება გიჟებათ შერაცხო მართლაც. მე მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება საბავშვო პოეზიის მიმართ და თქვენ თუ წერთ საბავშვო პოეზიას ბავშვებისთვის. თუ მხოლოდ ბავშვების ენით ცდილობთ დიდებთან ურთიერთობაში გამოიყენოთ აი ეს ენა. Mablouba. Oui, voilà, c'est ça. Alors, oui, quand on m'a demandé d'intervenir, je fais écrire les enfants. Ça, j'aime bien. Faire écrire les enfants, c'est extraordinaire. Voir ceux qui n'écrivent pas encore parce qu'ils sont trop jeunes pour écrire, trouver des moyens de leur faire
faire, dire, enfin, de la poésie. ვცდილობ დავაწერინო, ვისაც უკვე შეუძლია წერა რაღაცეები, ვისაც არ შეუძლია, ვცდილობ მაქსიმალურად რაღაც მივაგნო ისეთ მეთოდს, რომ ვათქმევინო მათ ენაზე, მათ გამოგონილ ენაზე ფრაზები. Ah, d'accord. Mais alors, quand on m'a proposé les premières fois d'intervenir avec des enfants, je me suis dit, mais c'est pas possible, ils n'ont pas lu mes poèmes. Parce que, effectivement, je n'écris pas à l'attention des enfants. En plus, il y a pas mal de choses assez peut-être violentes, je sais pas, pour des enfants. Ou... პირველად რომ თხოვეს რომ ბავშვებთან მქონოდა ურთიერთობა, ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ როგორ უნდა მესაუბრა მათთან რა ენაზე ფიქრობდი. მე უფრო ვცდილობ დავწერო ბავშვების ენით ის ფრაზები გავაგებინო ზრდასრულ ადამიანებს. თუმცა უკვე არსებობს, თქვენც კი იცით, ბევრი შექმნილი ლექსი, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში საკმაოდ ძალადობრივიც კი არის, ძველი ლექსები და ძველი Donc non, j'essaie vraiment de retrouver, de faire parler l'enfant en moi, mais qui forcément, comme il est à l'intérieur de moi, il a grandi aussi. Par contre, ce que j'ai découvert, c'est que les enfants, je leur lis mes poèmes en rougissant, parce que je me dis, mon Dieu, ça ne devrait pas être permis, et ils comprennent avec leur propre manière de saisir l'univers, et ils ont des réactions qui sont absolument extraordinaires. Et puis voilà, de toute manière, ils l'entendent avec leur regard sur le monde, quoi. მე ვცდილობ რომ ბავშვების ენით ვისაუბრო ჩემს პოეზიაში და ვიპოვო ბავშვი რომელიც ჩემში გაიზარდა, მაგრამ მაინც იქნებ რაღაც არის დარჩენილი და რაც ყველაზე საინტერესოა, ბავშვებს ვუკითხავ ჩემს ლექსებს, წითლდები ხოლმე ამ მომენტში რომ ვფიქრობ რომ ეს ხომ ბავშვებისთვის არ არის, მაგრამ გასაოცარია შედეგი რომელსაც ვხედავ, როგორ იგებენ, თავისებურად იგებენ ჩემს ლექსებს და მათ გამოხედვაში და მათ რეაქციებში და ემოციაში ვხედავ რომ ისინი აბსოლუტურად სხვანაირად, თუმცა იგებენ იმას, რასაც მე ვწერ. J'ai beaucoup d'admiration pour Jacques Prévert, qui a su écrire une poésie, enfin des poèmes absolument extraordinaires, qui et justement, qui de ce point de vue-là sont vraiment, qui s'adressent à tous les âges. Et notamment, c'est pour ça qu'on aime beaucoup lire Prévert aux enfants. J'espère qu'il est traduit en géorgien. Ouais. სწორედ ამიტომ ძალიან მიყვარს ჟაკ პრევერი, რომ მან შეძლო ისეთ ენაზე შეექმნა პოეზია, რომ ყველასთვის გასაგები არის. სწორედ ამიტომაც ძალიან ბევრს პატარა ასაკში უკითხავენ ჟაკ პრევერის პოეზიას და ეს ჩემთვის ამოხიბლული ვარ მისი ამ რაც მან შეძლო და როგორ ენაზეც დაწერა თავისი ლექსები. Alors en parlant de Prévert, après j'arrête, j'ai deux références cinématographiques en tant que poète. Dans le monde du dessin animé, c'est Le Roi et l'Oiseau, dont tout le texte a été écrit par Jacques Prévert. Je ne sais pas si vous le connaissez. Le Roi et l'Oiseau. მეფე და ჩიტი მულტფილმი თუ გაქვთ ნახი, ეს თელი ტექსტი ჟაკ პრევერის დაწერილია და ერთი მაგალითიც რომ მოვიყვანო და მე გავჩერდები პრევერზე აღარ გავიგებ საუბარს. Pour moi, c'est un poème sous la forme voilà ეს ჩემთვის არის ლექსი, რომელსაც აქვს მულტფილმის ფორმა ბავშვებისთვის. Et au cinéma, c'est Orphée de Jean Cocteau, qui était poète. Et si vous voulez, ce film, pour moi, n'est pas un film, c'est clairement un vidéopoème, quoi. C'est un objet singulier et vraiment unique, qui est un film qui dure 1h30, alors en plus avec Maria Cazares, Jean Marais, enfin les meilleurs. Et c'est un vidéopoème d'1h30 qu'il faut absolument voir si vous pouvez le voir. Orphée, et pas le Testament d'Orphée, parce qu'il a fait les deux. და კოქტოს ორფეოსი და არა ორფეოსის ანდერძი, რომელიც მან გადაიღო, ორივე გააკეთა. ეს კოქტო თვითონ პოეტი იყო, ეს არის რეალურად ვიდეო პოემა. შეიძლება ასე ითქვას ვიდეო პოემა, იმიტომ რომ საათნახევარი გრძელდება და თუ არ გაქვთ ნახი, აუცილებლად გირჩევთ რომ ნახოთ. Voilà, et dans les deux cas, c'est des poètes qui ont écrit les films. ორივე შემთხვევაში პოეტი იყო ჟაკ პრევერი, რომელმაც შექმნა საბავშვო ანიმაცია და კოქტო ასევე პოეტი, რომელმაც გადაიღო ორფეოსი. მადლობა. მადლობა. თუ კიდევ გაქვთ შეკითხვები, მგონი ერთი წუთი გვაქვს. თუ არ გაქვთ, მაშინ მადლობა გადავუხადოთ. Mon cœur a battu parce que c'est vraiment დიდ მადლობას გიხდით. très oui. Qu'est-ce que vous pensez au Petit Prince? Le Petit Prince. რას ფიქრობთ პატარა პრინცზე? Clairement, oui.
Oui, non. Oui. Question. Non, je vous... Ah bah, non, mais pour moi, ça, bien c'est de la poésie, tout à fait. Enfin, d'ailleurs, c'est vrai que c'est pas présenté comme tel, mais en fait, pour moi, la question se pose pas. C'est vraiment un grand poème en prose, et puis c'est comme Prévert, quoi. C'est ce que je disais tout à l'heure. C'est ni pour les enfants ni pour les adultes, c'est pour les êtres humains. Et le Petit Prince, moi, me rend affreusement mélancolique. Parce que oui, pas tout le monde, quoi. Et voilà, mais je trouve que c'est vraiment un chef-d'œuvre. Et bon, ce qui me rend triste aussi, c'est la vie de ce pauvre Saint-Exupéry qui s'est abîmé en mer. მე ვთვლი რომ პატარა პრინცი არის პოეზია. შეიძლება მას ასე არ უწოდებენ და ის ასე არ მიდის მკითხველამდე, თუმცა ეს ნამდვილად არის პოეზია. სასწაულია როგორც არის ყველაფერი აღწერილი და ჩემზე პატარა პრინცის ისტორია ყოველთვის ძალიან დიდ გავლენას ახდენს და ხშირად მელანქოლიურ ხასიათზე მაყენებს. მე თვითონ სენტ-ეგზუპერის ცხოვრების ისტორიაც რომ ახსენდება, შესაბამისად სენტ-ეგზუპერი ისევე როგორც პრევერი, ეს არის დაწერილი არა მხოლოდ ბავშვისთვის ან ზრდასრულს, არამედ ადამიანისთვის უბრალოდ. Sa vie semble être celle d'un personnage de fiction, quoi. სენტ-ეგზუპერის ცხოვრება თვითონ გავდა გამოგონილი რომანის, ფიქციური რომანის პერსონაჟის ცხოვრებას. Qu'est-ce que vous pensez quand vous attendez notre langue, la langue géorgienne? რაც გზნობთ, როდესაც გესმით ქართული ენა? Alors j'ai vraiment envie de l'entendre chanter. Parce que ძალიან მინდა გავიგო ქართულ ენაზე სიმღერა. Parce que la langue occitane est une... Demain, il y aura des chansons, apparemment. Ah, merveilleux. Parce que la langue occitane est une langue qui a une grande tradition de chant. Et tous mes amis occitans m'ont dit « Ah là là, tu vas en Géorgie, il faut absolument que tu entendes des chants. » Voilà, et donc j'ai vraiment envie de l'entendre chanter. Je trouve qu'elle est très très belle. Alors déjà, je trouve qu'elle est sublime à l'écrit. Je suis jalouse de votre alphabet. Voilà. ძალიან მინდა მოვისმინო ქართული სიმღერა, იმიტომ რომ ოქსიტანურ ენაზე გვაქვს და ოქსიტანურ კულტურაში ძალიან მნიშვნელოვანია სიმღერა და თან ყველა მეუბნებოდა, როდესაც მოვდიოდი საქართველოში, რომ აუცილებლად უნდა მოვუსმინო ქართულ სიმღერებს და კიდევ იმის თქმა შემიძლია, რომ მოხიბლული ვარ თქვენი ამბანით, თუ როგორ გამოიყურება, ცოტათი შურს კიდეც და ვეჭვიანობ, რომ ესეთი ლამაზი ამბანი გაქვთ. C'est magique, quoi. Et ça me fait penser à un alphabet qu'on n'a toujours pas déchiffré, qui est le linéaire A dans le temple de Minos en Crète. Et quand j'étais enfant, je voulais être celle qui le déchiffrerait, mais bon, c'est pas. ეს ისეთ ამბანს გავს, რომელიც ჯერ არ გაუშიფრია. ჯერ არ გაუშიფრია კაცობრიობას, მინოსის ტაძარში რო აღმოჩენილი რაღაც ამბანი, რომელსაც ვერ შიფრავს ვერავინ, იმას გავს, არ გავს, თუმცა გონია რომ ესეც ისეთივეა, რომლის გაშიფრვაც ჯერ ვერ მოუხერხებია კაცობრიობას. Et je trouve que c'est un alphabet qu'on a envie de toucher. Tu sais, avec le გონია რომ ჩემთვის სურვილს მიჩენს რომ შევეხო თითებით, ანუ ისე გამოიყურება რომ მიჩენს სურვილს შეხების. Merci beaucoup. C'était très intéressant. Merci beaucoup. Merci. დიდი მადლობა.